ისტორიული ხელშეკრულების შესახებ ახლოს მეტი ინფორმაცია მივიღოთ. სახელმწიფო მინისტრი ევროინტეგრაციის საკითხებში ალექსი პეტრიაშვილი უპასუხებს მოამბის შეკითხვებს. ბატონო ალექსი, საღამომშვიდობის, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ სულ რაღაც 5 წუთი გვაქვს და შევეცდები რომ ძალიან მოკლედ დავსვა შეკითხვები. პირველი დავიწყოთ იმით, როდის მიემგზავრებით დელეგაციის შესახებ უკვე ცნობილია და რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს ჩვენი ქვეყნისთვის, რას ელოდებით იქ რა იქნება? ეს არის მართლაც როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენი ქვეყნისთვის ისტორიული მნიშვნელობის შეთანხმება რეალურად იდგმება ძალიან სერიოზული პირველი დიდი ნაბიჯი საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციისკენ, სრულფასოვანი წევრობისკენ. როგორც პრეზიდენტმა ვან რომპოიმ, ისე პრეზიდენტმა ბაროზომ განაცხადეს, რომ ასოცირების შეთანხმების ხელმოწერა არ იქნება საბოლოო მიზანი და შედეგი საქართველოსა და ევროკავშირ შორის თანამშრომლობის. ევროკავშირის ლიდერები აღიარებენ, რომ საქართველო ევროპული ქვეყანაა, ევროპული სახელმწიფოა და კონკრეტული ეს თანამშრომლობა მიმართული იქნება იმისკენ, რომ საქართველომ სწრაფად მახერხოს და შეძლოს ევროკავშირთან ინტეგრირება. ეს შეთანხმება არის პოლიტიკური დახლოებისა და ეკონომიკური სრულფასოვანი ინტეგრაციის შეთანხმება, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, საშუალებას გვაძლევს 500 მილიონიან ბაზარზე მოხდეს ქართული პროდუქცია, საშუალებას გვაძლევს, რომ მოხდეს დამკვიდრება ქართული კომპანიების, რომლის მეშვეობითაც ქართულ კომპანიებს, რომლებიც დაიმკვიდრებენ თავს ევროპულ ბაზარზე და წარმოაჩენენ სამხრიდან თავის თავს, შეძლონ საქართველოს მოქალაქეების მათი მიზნებისთვის მოკლევადიანი პერსპექტივით მუშაობის უფლების მინიჭება ევროკავშირის ტერიტორიაზე. 27 ივნისის შემდეგ გარდა სავაჭრო ურთიერთობებისა, რასაც ალბათ იგრძნობს საქართველო, კიდე რა უნდა იგრძნოს მოქალაქეებმა, მოსახლეობამ ამ ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ? მე მინდა ძალიან პირდაპირ განვაცხადო, რომ პირველივე დღეებში, პირველივე თვეებში ეს არ იქნება ხელშესახები. ყველაზე სწრაფი ეფექტი რაც შეიძლება საქართველო მიიღოს ევროკავშირთან სრულფასოვანი თანამშრომლობის და ინტეგრაციის კუთხით, ეს არის მომავალ წელს საქართველოსთვის უვიზო მიმოსვლის თავაზე გადაწყვეტილების მიღება. ამ მიმართულებით საქართველოს ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ზაფხულის ბოლომდე დასრულდეს პირველი ფაზა ორფაზიანი სამოქმედო გეგმის, სექტემბერში მოახერხოთ მეორე ფაზაზე გადასვლა, რომელიც არის რეალიზების, იმპლემენტაციის ფაზა და მომავალი წლის გაზაფხულზე შესაძლებელი გახდეს საქართველოსთვის ამ გადაწყვეტილების მიღება. ასევე საქართველოს მცირე და საშუალო ბიზნესს რომ გაუმარტივდეს, ისევე როგორც საქართველოს სოფლის მეურნეობაში დაკავებულ კომპანიებს რომ გაუადვილდეს ბიზნესის დაწყება ევროკავშირის ბაზარზე, მისი პროდუქციის გატანა და მისი შესაბამისი სტანდარტებამდე აყვანა საკუთარი პროდუქციის, ევროკავშირი გამოყოფს კონკრეტულ ფინანსურ დახმარებას. მიმდინარე წლის განმავლობაში ეს არის 120 მილიონი ევრო. საქართველოს ხელისუფლება მუშაობს იმაზე, რომ დამატებით შესაძლებელი გახდეს დამატებითი ფინანსური რესურსის მოზიდვა, როგორც დახმარების, ისე გრძელვადიანი შეღავათიანი კრედიტების ევროპული საფინანსო ინსტიტუტების მხრიდან. გრძელვადიანი ურთიერთობები შესაძლებლობას მოგცემს დავაზღვიოთ ჩვენი მეწარმეები იმის რისკებისგან, რომელიც შესაძლებელია მოყვეს ასოცირების შეთანხმების ხელმოწერას. ნურც ერთი ბაზარი, ნურც ერთი ქვეყანა ნუიფიქრებს, რომ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ექსპორტიორები დამოკიდებული იქნებიან სრულად მათ ბაზრებზე. საქართველომ მოახერხა და ქართველმა მეწარმეებმა უკვე მოახერხეს, რომ ჩვენი პროდუქციის ბაზრების დივერსიფიცირება მომხდარია. საქართველოს პროდუქცია გადის ევროპის ბაზრებზე, აზიის ბაზრებზე, ამერიკის შეერთებულ შტატებში. შესაბამისად, ჩვენ ავამაღლებთ ჩვენი პროდუქციის ხარისხს, მივიყვანთ ევროპულ სტანდარტამდე და იქნება ღია გზა და თავისუფალი გზა ყოველგვარი დამატებითი გადასახადის ბაჟის გარეშე, რომ ქართული პროდუქცია მოხდეს ჯამში 900 მილიონი ბაზარზე. საქართველოსთან ერთად მოლდოვა და უკრაინაც აწერენ ასოცირების ხელშეკრულებას ხელს. ეს რამდენად მნიშვნელოვანია თუნდაც ჩვენი ქვეყნისთვის? მე აღარაფერს ვამბობ იმას, რომ ევროპის გადაწყვეტილებით მოხდება სამივე ქვეყნის ერთად შეკრება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ნამდვილად საქართველომ, მოლდოვამ, უკრაინამ შეძლეს აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივიდან ამ სამმა ქვეყანამ მოახერხა დასახული მიზნის რეალიზება. სულ რამდენიმე დღე დარჩა ამ ისტორიული მნიშვნელობის შეთანხმების ხელმოწერამდე. მე მინდა წინასწარ მივესალმო და მიულოცო ჩვენს მოლდოველ, ჩვენს უკრაინელ ძმებს და მეგობრებს, რომლებმა ძალიან დიდი
საფასური სანაცვლო, ციცოცხლეები, სანაცვლო შეძლეს ის, რომ მოაწერენ ხელს 27-ში ასეთ მნიშვნელოვან შეთანხმებას. Ჩვენ ძალიან მჭიდრო კოორდინაციაში ვართ ჩვენს უკრაინელ მეგობრებთან, პარტნიორებთან. Სულ რამდენიმე დღეში ასოცირების შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ უკრაინელი კოლეგები, მინისტრთა კაბინეტის წევრები ჩამოვლენ, რათა გაეცნონ საქართველოს გამოცდილებას. ეს იქნება იუსტიციის, ეკონომიკის, ევროინტეგრაციის საკითხებში მინისტრები, რათა ჩვენ კიდევ უფრო მჭიდროდ განვაგრძოთ თანამშრომლობა მასთან, მოლდოვასთან. გვაქვს უმჭიდროესი თანამშრომლობა, მათი გამოცდილების გაზიარება მოგცა ჩვენ შესაძლებლობა, რათა დაჩქარდეს პირველი ფაზის დასრულება. Холо ჩვენ ჩვენის ხრივმათ უზიარებთ ჩვენს გამოცდილებას იმისათვის, თუ როგორ შეიძლება დამოუკიდებლად განვაგრძოთ ჩვენი სვლა ევროპის. დიდი მადლობა და კიდევ ერთი შეკითხვა შეეხება საქართველო-რუსეთის ურთიერთობას გულისხმობ ასოცირების ხელშეკრულების კონტექსტს. ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, რომ კარასინი აბაშიძის სატელეფონო საუბარი შედგა და ხელმოწერის შემდეგ უკვე მათი შეხვედრა შეეხება სწორედ ასოცირების ხელშეკრულების შემდეგ, თუ როგორ გაგრძელდება ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა. რაიმე საფრთხეები არსებობს, რომ იგივე მათი მხრიდან რაღაც შეზღუდვები დატესტეს, იგივე აღარ მოხერხდეს ეს შეხვედრა და ასე შემდეგ. მე ძალიან კარგია, მე მივესალმები ამ ექსპერტულ დონეზე, ხას უსვამ ექსპერტულ დონეზე ამ შეხვედრის გამართვას, ვინაიდან ხდება რეალურად დეპოლიტიზაცია აღნიშნული საკითხის და პრაქტიკულ სიბრტყეში გადადის. ჩვენ მზად ვართ მოლაპარაკებისთვის ჩვენს ჩრდილოელ მეზობელთან, რათა არ კონდეს ადგილი გაუგებრობას, ყველა დეტალი ექნას შეთანხმებული. ჩვენ რა თქმა უნდა ბუნებრივია დაინტერესებული ვართ რუსეთთან სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობით, მაგრამ მას არ აქვს სასიცოცხლო მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნისთვის. მე მინდა ეს ძალიან კარგად ესმოდეთ ჩვენს ჩრდილოელ მეზობლებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ექსპერტების დონეზე ძალიან ბევრი დეტალის შეთანხმება გახდება შესაძლებელი. ჩვენ მათ ასევე ვთავაზობთ იმ შესაძლებლობებს, რომელიც აქვს საქართველოს. საქართველო მართლაც ხდება უნიკალური პარტნიორი იმავე რუსეთისთვის, რომ საქართველოს მეშვეობით შესაძლებელი გახდეს 500 მილიონიანი ბაზრის ათვისება. მაგრამ ერთი მინდა დასასრულს ხაზგასმით აღნიშნო: არც ერთი კილოგრამი, არც ერთი ლიტრი ღვინო, მინერალური წყალი თუ ხილი არ უღირს ჩვენს ქვეყანას იმ ძირითადი ინტერესების საფასურად, რაც არის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და საქართველოს სრულფასოვანი ინტეგრაცია ევროკავშირსა და ნატოში. დიდი მადლობა. წარმატებები საქართველოს ბრიუსელში. მაყურებელს შევახსენებს, სახელმწიფო მინისტრი ევროინტეგრაციის საკითხებში ალექსი პეტრიაშვილი პასუხობდა მოამბიშე